20-ანი წლების დადაიზმის თემაზე შექმნილი უტაბექაიას პერფორმანსით 17 სექტემბერს არტვილა გარიყულაში ძმებს დანევიჩების სახელობის თანამედროვე ხელოვნების ფესტივალი ფესტინოვა გაიხსნა. მთავარი თემით მომავალი მეხსიერება ფესტივალმა სხვადასხვა ფორმატში შექმნილი 11 ნამუშევარი და ხელოვანები მსოფლიოს 9 ქვეყნიდან გააერთიანა. როდესაც პერფორმანსს აკეთებ ფიზიკურად, როდესაც არის ინსტალაცია, რომელიც არის სტატიური და მოძრავი რაღაც ერთვება, ასეთვისი აერთიანებს ყველანაირ შემთხვევაში. ესეც ალბათ მაგიტოდაც გამოვიდა და იდეაც ეგ იყო, რომ თვითონ მოძრაობას ეგრე ქონდა დაგეგმილი, რომ ეს პერფორმერები მისული ყველა ნამუშევართან ენახათ თუ რაღაცნაირი რიტუალი ჩაეტარებინათ მათ გარშემო და ამიტომაც გამოვიდა ეს, რომ იყო გაერთიანებული, მე ვფიქრობ ხო. ეს ყველაფერი ისაა, რაც მსოფლიოს ჭირდება. ასე შეაფასა ფრანგმა მუსიკოსმა თანამედროვე ხელოვნების კულტურული გზაჯვარედინი, რომელიც გარიყულაში უკვე მერვედ ტარდება. მასში მონაწილეობის სურვილი ალექსის პოლმა თავად გამოთქვა და ქართველ ხელოვანებთან საკუთარი მუსიკის სინთეზი ფესტივალის გახსნის მთავარ მოტივად აქცია. The first time we rehearsed together, it was very პირველი რეპეტიციის დროს ვამიხვდი, რომ ქართულ პოლიფონიურ მუსიკასთან ერთად იდეალურ ჟღერადობას ვიპოვიდი. თავიდან მუსიკოსებს ეშინოდათ, არ ვიცოდით რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა. მაშინ მე ვუთხარი, ვფიქრობთ შესრულებაზე. უბრალოდ გამოხატეთ საკუთარი თავი, იმიტომ რომ ესაა ნამდვილი მუსიკა. თანამედროვე ხელოვნების განვითარებისთვის არტვილა გარიყულამ წელს კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა და სამეცნიერო საქმიანობისთვის ძმებს დანევიჩების სახელობის ფონდი 41 გრადუსი დააარსა. მოგეხსენებათ, ეს არის თანამედროვე ხელოვნების ფესტივალი და ჩვენი ფუნდამენტი თანამედროვეობის და მოდერნიზმის არის ძმების დანევიჩები, რომლებმაც შემოიტანეს მოდერნიზმი საქართველოში და ეს არის ესეთ მემორიალური თქვა საღამო, შეიძლება ვთქვა, და ამის ფონზე უტაბექაიას კოსტუმების ფონზე ფრანგი მუსიკოსის კონცერტი არის ახლა, ამერიკელი მხატვრის გამოფენა და ასე შემდეგ. გარიყულას რეზიდენციას 2 ოქტომბერს თანამედროვე ხელოვნების რეგიონული მუზეუმი შეემატება. ფესტინოვა კი რეალობის ალტერნატიულ რეალობასთან სამკვირიან კავშირს მომავალი მეხსიერებით 8 ოქტომბერს დაასრულებს.